მოგესალმებით, მედია კავშირი ობიექტივი გადაგრძობს პირდაპირ ეთერში ტელერადიო მაუწყებლობას, თქვენ უსმენთ და უყურებთ სოციალურ თემატიკას. მე ჟურნალისტი ნათი ამაზანაშვილი ვარ და მომდევნო ერთი საათის განმავლობაში ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელს რა თქმა უნდა ექნება საშუალება დაგვირეკოს პირდაპირ ეთერში და ჩვენი გადაცემის სტუმარს დაუსვას კითხვები ეკონომისტი ირაკლი მურცხოლაძეა დღეს ჩვენთან ერთად სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას საღამო მშვიდობის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა. მოდით პირველ რიგში დავიწყოთ და შევაფასოთ რთველი ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ უკვე აქტიურ ფაზაში შედის რთველი და საბედნიეროდ წეღანაც საუბრობდით მე და თქვენ, ყველა ელოდება კარგ მოსავალს, იმიტომ რომ წელს რატომღაც გადარჩა კახეთი. მადლობა უფალს და რა კარგი მოსავალი რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნისთვის და პირველ რიგში იმ ადამიანებისთვის არის კარგი, რომლებიც მთელი წლის განმავლობაში აი ასე შვილივით ულიდა ვას. კი ბატონო, აღსანიშნავია. ფასით რომ გითხრათ ყურდნის როგორია და რამდენად მისაღები პირადად თქვენთვის. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ბუნებრივ ფაქტორებს რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. შარშან მოგეხსენებათ, ძალიან დიდი ზარალი ნახეს ყურძნის წარმოებლებმა, იმიტომ რომ სიტყვა იყო და ძალიან დიდი მოცულობით იყო ეს სიტყვა. პრაქტიკულად ბევრს გაუნადგურა მოსავლები. დიახ. წელს შედარებით უკეთესი მოსავალი მოვიდა და რაოდენობრივადაც და ხარისხობრივადაც ბევრად უფრო კმაყოფილები არიან. ამ ეტაპზე უკვე რთველის პროცესია დაწყებული. ყურძნის ფასი ასე ერთ ფასს ვერ იტყვი, იმიტომ რომ ჯიშების მიხედვით სხვადასხვა ფასია, თუმცა ნუ აი ჩასაბარებელი ფასი აქვს ლარი სახელმწიფოს, თუმცა სიმართლე გითხრათ, მე ძალიან არ მომწონს და ზოგადად არ ვემხრობი სუბსიდირების პრაქტიკას. რატო? იმიტომ რომ ეს ფული სუბსიდირების კი არ უნდა აძლევდნენ ამ ყურძნის ჩაბარების პირიქით, უნდა ავითარებდნენ ამ ხელს უნდა უწყობდნენ ამ საქმის განვითარებას, გზების გაყვანაში უნდა ეხმარებოდნენ, რომ ინფრასტრუქტურა კარგი იყოს, ბიზნესის განვითარებაში, საერთაშორისო სავაჭრო ხელშეკრულებების გაფორმებაში, რომ ჩვენი პროდუქცია უცხოეთში გადიოდეს უფრო დიდი ოდენობით და მე როგორ ღვინოს აეწეო ბევრად უფრო მაღლა ჩვენი ფასი და სუბსიდირება სულ არ დარჭირდება ქართველებს და ქართული ყურძნის წარმოებელს ბევრად უფრო მაღალ ფასად შეძლებს თავის ყურძნის რეალიზებას. აი ეს არის უფრო მნიშვნელოვანი და არა ის რომ არჩევნების წინ მათავანიც რაღაცა სუბსიდირება გაუკეთო ვთქვათ ყურძნის პროდუქციას. რაც კი ამ მომენტში ვთქვათ მოკლევადიან ეფექტს აძლევს ყურძნის წარმოებელს, მაგრამ გრძელვადიანად ეს დიდ ცვლილებებს ვერ იწვევს. იმ გლეხს ბევრი პრობლემები აქვს, ერთი ირიგაციის და სარწყავი სისტემების პრობლემები არის სოფლად. ეს ბევრად უფრო მნიშვნელოვანი არის ვიდრე მხოლოდ სუბსიდირება. წყლის გაყვანა და მისი გამართულ მდგომარეობაში შენახვა საკმაოდ დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული და ხშირ შემთხვევაში ერთი და ორი გლეხი ვერ შეძლებს ამის გაკეთებას. ამას ჭირდება ინფრასტრუქტურულ დონეზე უწყებების ჩართვა. გზასთან დაკავშირებითაც იგივეა. სულ ელემენტარულს ვიტყვი, დანგრეული გზები ამ ავტომობილებს აფუჭებს და ამ ავტომობილებით ხდება ამ ყურძნის ტრანსპორტირება. ხო თვითფრინავით არავის არ გადააქვს ყურძენი და ურმებით უკვე. ავტომობილებს გაფუჭება დამატებითი ხარჯია. ეს ხარჯი აისახება მე ყურძნის თვითგირებულებაში. ბატონო ირაკლი, აი ზუსტად ეგ არის, რომ მე მაგალითად, როდესაც ჩავდივარ ხოლმე გადაღებებზე, ასე მეუბნებიან რიგებში, რიგებია, რა თქმა უნდა, დიდი, აი მანქანებზე, რაზეც თქვენ საუბრობდით, ქარხნებთან და ამ ყურძენს უკვე ძალა ეკარგება, წვენი გასდის და იმფასად აღარ იბარებენ. რა თქმა უნდა, ამას ვიძახი, უამრავი პრობლემა არის. მაცივრები არ არის ელემენტარულად გაკეთებული სოფლად. მაცივრები ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენენ, იმიტომ რომ მოსავლის პერიოდში პროდუქცია ძალიან იაფიღირს, გლეხს უწევს ძალიან დაბალ ფასად პროდუქციის რეალიზება. მაშინ როდესაც ვთქვათ საზაფხულო პროდუქცია ზამთრის პერიოდში ვიცით რომ გაზრდილია, მასზე ფასზე ძვირად იყიდება, რომ კონდეთ შესაძლებლობა რომ მაცივრებში შეინახონ ეს პროდუქცია სამაცივრო მეურნეობებში, მათი პროდუქციის ბევრად უფრო მაღალი ფასით რეალიზებას შეძლებენ, შემოსავალი გაეზრდებათ, არავის სუბსიდია არ დაჭირდებათ და წელში გამართულები იქნებიან. ანუ ასეთ გრძელვადიან პროექტებზე სამწუხაროდ დღესდღეობით არავინ არ ფიქრობს. ნუ ამ ჯერჯერობით არავის არ გაუკეთებია ასეთი ინვესტიციები, არც ამ ხელისუფლების დროს, არც წინა ხელისუფლების დროს და არც მანამდე ხო საერთოდ რა. და
Berkwe Ganeshi, much as I join Mesobel Turkish, so please remember Sakmout Ganutarebulia. Dalian, the Sumagas, Waket, Shedarebus, Waket, Homer, Chasqua, Anasta, Turkish, Red Sataris, I Magalitat, Birwali, Tuebi, Zapulis, I own the Shamovideski, Trip, Omidori Hop, Irwali Shamadis, Turkish, and Shamadiski. Irwali Shamadis, Hilit, Turkuliat, Amiginda, Clea, Wiginda, all operates at Chuangok, Unicaluri, Jishis, Hili, Unicaluri, Bostoli, with Amina Bitsaus and Magram. Imdenad დაუფასებელი დღეს ჩვენს ქვეყანაში გლეხი და იმდენად არაფერი პირობა არ გააჩნია რომ ფაქტიურად ჩვენ ვყიდულობთ თურქულ პროდუქტს რომელიც საერთოდ არ მსიამოვნებს მე რომ ვიყიდო და შევჭამო ხო მე ხო ვიცი რომ ის არ არის ნატურალური ის არის წამლებით მოყვანილი თურქეთის სოფლის მეურნეობის კუთხით მაცივრებიც აქვს, ათბურებიც აქვს, ხელშეწყობაც აქვს, სასუქის პრობლემა არ აქვს, ტრაქტორების პრობლემა არ აქვს, ხვნის პრობლემა. ნახა მე მახსოვს, როდესაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, სამი წელი იყო. Უფასო ხნა თესვის პროგრამა იყო ასეთი და ძალიან ბევრი ადამიანი სარგებლობდა და მართლა ძალიან ბევრმა მოისუნთქა იმ კუთხით რომ აი ეს მიწები იხნებოდა ითესებოდა და ძალიან ასე რომ ვთქვათ კარგი პროექტი იყო მაგრამ შემდეგ უკვე 3 წლის შემდეგ გააუქმა ეს სოფლის მეურნეობის სამინისტრო აი ძალიან ბევრჯერ დავსვიკითხა მეც მაინტერესებდა რატომ ნუ არ ვიცი არავინ არ გამცა ამ თემაზე პასუხი თუმცა აი ეს იყო ერთადერთი პროგრამა რომელთან ძალიან ბევრი გლეხი სარგებლობდა. ეხლა არის შემდეგი პრობლემა. ტრაქტორების არ მიდიან პატარა ნაკვეთებში ტრაქტორები, მხოლოდ დიდ ნაკვეთებში და შესაბამისად უგვიანდება გლეხს იმ მოსავლის დათესვაც და შემდეგ უკვე მოყვანაც. Ანუ ხელშეწყობა არის ნული ამ კუთხით ჩვენი სამინისტროდან და ხელისუფლებიდან. Საერთაშორის ორ კომპონენტიანი პრობლემა არის და ორივე კომპონენტი განვიხილოთ. Პირველი გარკვეულწილად ახლა ერთ-ერთი მიზეზი იმის გამო რატომაც ეს პროექტი აღარ გააფართოვეს იყო ის რომ იყო აღრიცხვიანობის პრობლემა კორუფციის მომენტები იყო მოდით ახლა გულზე ხელდადებით ვთქვათ რომ არც ისე იშვიათი იყო შემთხვევები რომ იმ ვაუჩერებით რომლითაც უნდა აიღოთ ვთქვათ საწვავი ან უნდა გამოიყენებინათ ტექნიკა ამ კომპანიებში მიდიოდნენ და ქეში სანაცვლოდ ახურდავებდნენ ნახევარ ფასად რაც ფაქტიურად ბიუჯეტისთვის ზარალი გამოდიოდა, ანუ ეს სისტემა მთლად დახვეწილი და მზად არ იყო, ასე ვთქვათ. Ზარალი იყო, კი, ჩვენი რეალობისთვის, ხო, ამისი უფრო კარგად დაალაგება და ხო, ნუ ამიტომ ამაში რომ აჭირდება მუშაობა ჭირდება და ალბათ ყველაფერი შესაძლებელია თუ ადამიანი მოინდომებს და შესაბამისი ენერგია იქნება. მეორე, რაც თქვენ აღნიშნეთ, ასევე მნიშვნელოვანია ის რომ მიწის რაოდენობა აქვს შეზღუდული ქართულ ფერმერს და გლეხს. Ძალიან პატარა მიწის ნაკვეთები აქვთ. მაშინ როდესაც საკმაოდ დიდი რაოდენობით მიწის რესურსი არის სახელმწიფო ბალანსზე. დღესაც მიმდინარეობს მიწის რეგისტრაციის პროექტი, მოგეხსენებათ. ძალიან დიდი დავებით, პრობლემებით და ასე შემდეგ სირთულეებით ხორციელდება ეს პროექტი, იმიტომ რომ იქ ხან მიწა არის ადაო, ხან ის არ მოწონთ, ხან ეს არ მოწონთ. მაშინ როდესაც მიწის ფონდის საკმაოდ დიდი ნაწილი როგორც აღნიშნე, ჯერ კიდევ რჩება სახელმწიფო საკუთრებაში. სახელმწიფო საკუთრებაში რას ნიშნავს? Რომ ოფიციალურად ფურცელზე ის ყველა ჩვენთაგან ის არის. Მაგრამ რახან ერთი კონკრეტული პატრონი არ ყავს რომელიღაცა ერთ ნაკვეთს, იქ არავინ არ ხნავს, არ თესავს, არ უვლის, იმიტომ რომ არავისი არავის არ ჭირდება. ყველას უნდა თავისი მიწის ნაკვეთი რო ქონდეს, მის სახელზე გაფორმებული, რომ მიწის მოვლა ჭირდება დანახარჯები, ფული ჭირდება, ინვესტიცია ჭირდება. ტექნიკა ჭირდება, ამ ტექნიკას ქირაობა ან ყიდვა ჭირდება, რაც თქვენ აღნიშნეთ. Საკმაოდ დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული და აბა ახლა წავიდეს გლეხი, ჩადოს ფული მაგაში, შრომა ულევი, იშრომოს, მოხნას დათესოს იქ, გაამზადოს ყველაფერი და მე 2 წელიწადში ვიღაცა მიადგეს და უკაცრავად ეგ სახელმწიფო ქონებაა და ვიღაცა უცხოელ ინვესტორს მივეციო, რა ქნას მე ამ ადამიანმა, ხო? ამისი ყველაზე კარგი და სწორი გზა არის ამ პრობლემის მოგვარების. Ის რომ ეს მიწის ნაკვეთები, რომელიც დღეს არავის საკუთრებაში არ არის, ანუ სახელმწიფო ქვია ოფიციალურად სიამდვეში ჩაულებრივი კორუფციის ბუდე არის, რომ ვიღაცა შინაურს გადაუფორმონ მუქთად, გადაეცეს მოსახლეობას, ადგილობრივ მოსახლეობას გადაეცეს, თქვათ სოფლების მუნიციპალიტეტების მიხედვით, რათა მათ საკუთრებაში აიღონ ეს მიწის ნაკვეთები და ამუშავონ პროდუქცია მოიყვანონ.
ვიღაცა ადგილობრივმა შეიძლება გადაწყვიტოს, რომ მე არ მინდა ეს მიწის ნაკვეთი, მე მირჩევნია რაღაც სხვა გამაკეთ, სხვა საქმე გავაკეთ, აფთიაქში ვიმუშაო მაგალითად. ის თავის მეზობელს მიყიდის თავის მიწის ნაკვეთს, ვინც მუშაობს მიწაზე და მიწაზე მუშაობა ურჩევნია, ანუ ეს პრაქტიკა გამოიყენება ყველა განვითარებულ ქვეყანაში. ეს პირველია, რასაც სახელმწიფო აკეთებს, რომ მიწის ნაკვეთებს, რომელსაც არავის სახელი არ ქვია, სახელი ერქმევა და იძახიან, რომ ეს არის ვანოს მიწის ნაკვეთი, ის არის გოგას მიწის ნაკვეთი, ის არის დათო და ნინოს მიწის ნაკვეთი. ხო და დღეს არ არის ეს გაფორმებული, საკმაოდ დიდი რაოდენობით მიწის ნაკვეთები. ახლა რატო ვიძახი, გარდა იმისა, რომ გაფორმებული არ არის ეს, სხვა ეფექტსაც მოგცემთ. აი თქვენ აღნიშნეთ, რომ ტრაქტორები ხშირ შემთხვევაში არ მიდიან პატარა ნაკვეთებზე, იმიტომ რომ არ უღირთ. და ახლა წარმოიდგინეთ, რომ კონდეს გლეხს, რომელსაც პატარა მიწის ნაკვეთია, ცოტა უფრო დიდი მიწის ნაკვეთი, მაშინ ტრაქტორისტიც მივა, სხვა დანახარჯებიც ნაკლები ექნება ერთეულ წარმოებულ პროდუქციაზე, ხო? ანუ ამას ყველაფერს მნიშვნელობა აქვს. წყალი რო გინდა, რომ შეიყვანო ნაკვეთზე და მისი ირიგაცია მოხდინო, ტუმბოა საჭირო. რაც უფრო დიდია ნაკვეთი, მით უფრო ნაკლები გაქვს დანახარჯი, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ტუმბოები სხვადასხვა სიმძლავრის არის, მაგრამ ჯამში მაინც იაფი გამოგდეს, ხო? ამას ყველაფერს აქვს ეფექტის მასშტაბის ეფექტი, უფრო სწორედ. მასშტაბის ეფექტი რას ნიშნავს? რაც უფრო დიდია ნაკვეთი, რაც უფრო მეტი პროდუქცია მოყავს, მით უფრო იაფი გამოდის. 1 კილო გინდა ყურძენი იყოს, გინდა მსხალი და ატამი, თვით ღირებულება და მეტი მოგება რჩება მწარმოებელს, ანუ ამ შემთხვევაში კონკრეტულად გლეხს, ხოლო მეორეს მხრივ ყიდველიც თუნდაც ქალაქის მაცხოვრებელიც მოგებული რჩება, იმიტომ რომ ნაკლებ ფასში ყიდულობს პროდუქციას. აღარ უწევს უცხოურ პროდუქტში 5-მაგი და 10-მას ფასების გადახდა, ან თუნდაც ქართულ პროდუქციაშიც ვიცით რა ფასები ღირს, მაგალითად პომიდორი წელს განსაკუთრებულად ძვირი იყო. კი, არაერთი სხვა პროდუქცია შეიძლება ჩამოთვალოთ, რომელიც ძალიან ძვირი ღირს. ძვირი ფასები იყო ზოგადად. საკმაოდ ძვირი ფასები იყო სოფლის მეურნეობის პროდუქციაზე, რაც გამოწვეულია თვითღირებულების გაზრდით და არა იმიტომ, რომ ვიღაცამ გადაწყვიტა, რომ აი ერთმა კონკრეტულმა მეწარმემ ანგლეხმა რომ თქვა, მე მინდა ფასი გავზრდო. არა, თვითღირებულებაა გაზრდილი და ამაზე უნდა იმუშაოს, თქვა, სახელმწიფო პოლიტიკა ამაზე უნდა შემუშავდეს, რომ კონკრეტულად პროდუქციის წარმოება საქართველოში იყოს მომგებიანი და არა მარტო საქართველოს ვამარაგებდეთ ჩვენივე წარმოების ხილბოსტანით, თქვა. არამედ ექსპორტზე გადიოდეს დიდი რაოდენობათ, იმდენად კარგი და კონკურენტუნარიანი პროდუქცია, როგორც ხარისხობრივად, ისე ფასით გაგვაჩნდეს. თქვენ ახსენეთ მიწები და ამ თემაზე მინდა ერთი კითხვა დაგისვათ. აი მაგალითად, სოფლებში ძალიან ხშირია, რომ ეს ნაკვეთები არის ცალ-ცალკე ერთი ადამიანის, ხო? თქვენც ახსენეთ ეს საკითხი. მაგრამ აი ეს ცალ-ცალკე ნაკვეთები, ვისაც აქვს აი გარკვეულ ექსპირავნებას, ხო? მას არ უფინანსდება და ვერ იღებს სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობას, იმიტომ რომ მისი ნაკვეთები არ არის გადაბმული. ეუბნება სამინისტრო სააგენტო, რომ აი შენ მაგალითად ელემენტარული ავიღოთ, რომ აი კაკლის ჯიში ჩაყარო, ნუში გაამრავლო და ასე შემდეგ, შენ რომ შემოხვიდე, სახელმწიფო მოგცეს რაღაც გრანტი ან თანადაფინანსებაში შემოხვიდე სახელმწიფოსთან, ხო? მაშინ შენ უნდა გქონდეს ეს ყველა ნაკვეთი გაერთიანებული. ეს განსაკუთრებით რთული საკითხია იმერეთის მხარეს, იმიტომ რომ ყველას ცალ-ცალკე აქვს ეს ნაკვეთები, არის გაფანტული, ასე რომ ვთქვათ. აი ეს საკითხი ხიც ფიქრობ, რომ ძალიან აქტუალურია. ნახეთ, ახაც შეიძლება გამოსავლის მოძებნა. ვერაფერი ისეთი პრობლემა ვერ ექნება საქართველოს სოფლის მეურნეობაში, რაც როდესმე, სადმე სხვაგან სოფლიოში არ დამდგარა და არ გადაუჭრიათ. მაგალითად, საფრანგეთში იყო ანალოგიური პრობლემები, როდესაც აი ესეთი ბევრი ნაკვეთი იყო, რომელიც ოდით განვე ჰქონდათ მაცხოვრებლებს და წვრილი და გაფანტულობის გამო მათი ხელშეწყობა პრობლემური საკითხი იყო. ამიტომ გამოიყენეს ჩვეულებრივად ნაცადი ხერხი, რომელიც თავის დროზე ჩვენთანაც იყო. კოოპერაციის მეთოდი. იმის გამო, რომ საბჭოთა წარსულის გამო ჩვენთან არასწორად არის აღქმული კოოპერატივი. კოოპერატივი აღიქმება რაათ, რომ ეს არის სახელმწიფო მიწა და სახელმწიფო სი არის. რა არ არის ეგრე? კოოპერატივი ნიშნავს კერძო პირების გაერთიანებას. კოოპერაცია არის ლათინური სიტყვა, არის და ინგლისურადაც cooperation ნიშნავს თანამშრომლობას. აი მაგალითის თუ შედარება რო გავაკეთოთ, ვინც თქვა არ არის ჩახედული კოოპერაციის სქემაში, რას ნიშნავს? აი თქვენ კორპუსში ცხოვრობთ, თქვა, და არა კერძო სახლში. კონკრეტულად თქვენ კორპუსში ცხოვრობთ? კი.
Ხო, აი სადარბაზოში რო არის კარები გამოსაცვლელი, ან ლიფტია გასარემონტებული, მარტო ერთი ბინა ხო არაკეთებს მაგას. არა, რა თქმა უნდა. ეს ხო ყველას გასაკეთებელია, მაგრამ როგორ ხდება ეს ოფიციალურად არსებობს ამხანაგობა, სადაც გაერთიანებული თითოეული ინდივიდუალური ბინათ მესაკუთრე მთელი სადარბაზოს ან კორპუსის მასშტაბით და უკვე ამხანაგობა მიმართავს მუნიციპალიტეტს იმისთვის, რომ აი დაგვეხმარეთ, ხელი შეგვიწყოთ ლიფტის აღდგენა გარემონტებაში ან სადარბაზოში კარების გამოცვლაში. ანალოგიური სქემა უნდა გამოიყენებოდეს მაგალითად სოფლის მეურნეობის სისტემაშიც, სადაც არავის არ ჩამოერთმევა ის მისი კერძო მიწის ნაკვეთი, უბრალოდ უნდა გაერთიანდე კოოპერატივში იმისთვის, რომ უკვე საკმაოდ დიდი იყოს ის მიწის ფართი, რომელზეც მოხდება თქვათ გარკვეული ინფრასტრუქტურული სამუშაოების ჩატარება და ამ შემთხვევაში უკვე სახელმწიფო უწყებებით შეძლებენ მათ დახმარებას. ამას ჭირდება საკმაოდ აქტიური მუშაობა სახელმწიფოს მხრიდან, რომ გაიზარდოს გათვითცნო პირობულობა, ვთქვათ იგივე სოფელში მომუშავე მოქმედი პერსონალის მხრიდან, ანუ გლეხმაც უნდა იცოდეს რისი შესაძლებლობა ფერმერმა. საერთოდ მგონია, რომ რაღაცნაირად უნდა მოვახდინოთ იმისი სტიმულირება, რომ წვრილი გლეხის სტატუსიდან აი ამ ზუსტად მიწების გამსხვილებით მეტი მიწის სახელმწიფო მიწის გლეხებისთვის გადაცემით გარკვეულწილად ფერმერის სტატუსზე რო გადავიდეს ეს ხალხი და არა უბრალოდ გლეხის დონეზე, რომ მათ უკვე მეწარმეობის შესაძლებლობა ქონდეთ, ეს ბიზნესად აქციონ და არა უბრალოდ ელემენტარულად რაღაცა აი სეზონური მინიმალური შემოსავლის წყაროთ. თუმცა გარკვეულ შემთხვევებში სახელმწიფოსთვის ეს არც არის მისაღები, იმიტომ რომ რატო უნდა დაარიგოს სახელმწიფომ წვრილ მიწის მესაკუთრეებზე, გლეხებზე მიწის ნაკვეთები, როცა შეიძლება რომელიღაცა თავის ახლობელ ბიზნესმენს გადასცეს ვებერთალა ტერიტორიები, რისი მაგალითი არაერთხელ ქონია ბოლო აწეულების გამავლობაში. და რამდენი მამაპაპისეული საძოვრები გაიყიდა, ხო? მთელი ქვეყნის მასშტაბით ამ კუთხით. რამდენი მიითვისა ხელისუფლებამ. ეხლა ის ძველი ადამიანების, აი ძირძველი მიწები ყველა სახელმწიფოს ბალანსია. ხო და არასწორია მაგას ვეძახი ეს, არასწორია. რატო არის ეს მამაპაპისეულ მიწას რატო ეძახი? იმიტომ რომ მისი мама, папа და იმათი мама და папа იქ მუშაობდა და მოყავდა ამ მიწაზე პროდუქცია და ყველა მიცოდა რომ ეს მისი მიწა არის. ახლა რაზეა საუბარი, რომ ბეჭედი დაერთხოს და ითქოს ეს მისი არის. ვთქვათ რაღაცა მინდორია, რომელსაც სახელი არ არქვია. იცით რა, ვიღაცა მოგვარება ძალიან მარტივად შეიძლება. რა თქმა უნდა შეიძლება. ყველა მიწის ისი ნაკვეთი ვის ეკუთვნოდა, ჯერ კიდევ არიან ადამიანები, რომლებიც სოფლებში განსაკუთრებით მარტივია კიდევ, ხო? კი ბატონო. ვის ეკუთვნოდა და ვისი мама თუ papa იყენებდა ამათი ნაკვეთს. აი მაგალითისთვის გეტყვი, მე მაგალითად არ მახსოვს ბაბუაჩემის მიწა სად იყო. სადღაც საგერის რაიონში ლეჩხუმში საიდან წამოვიდა ბაბუაჩემი და სამწუხაროდ დიდი ალბათობით ვერც დავადგენ რომელი იყო. ვიღაცა ხო შეუძლია ის მიითვისოს და ღმერთმა ხელი მოუმართოს, ოღონდ მოიყვანოს რაღაცა, ნუ ექნებათ ესე იზოლირებულად და სახელმწიფო ბალანსზე. აი შეიძლება სახელმწიფო ბალანსეც იყოს უკვე ის. დიდი ალბათობით სახელმწიფო ბალანსია, ხო, მაგას ვიცით. და თქვენ არ იცოდით ზუსტად რა ადგილას იყო. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ასეთი შემთხვევები ძალიან ბევრია, აქ ინდივიდუალური პრობლემებიც ბევრია, რომ ვთქვათ აგზავნიან არქივში მოგვიტანეს საბუთი, რომ ბებიის ბებია სად დაიბადა და სადაც ახლა საბუთი თხოვე, რომ ფიზიკურად შეუძლებელია ამ საბუთების მიტანა და მოგროვება. კი ბატონო, ეს არქივები ყველგან არ არის შენახული, რამდენი წგინდა შენობებია შეცვლილი, ზოგან გამქრალი, არ იყო ეს ელექტრონული მეთოდები მაშინ, რომ ვთქვათ სერვერზე შეენახათ და საუკუნეებისთვის გაეძლოთ ის ფურცლები, აღარ არის ხშირ შემთხვევაში და ისეთი პრობლემებია, რომ მე ვიცი პიროვნებები, არა ერთი, არა ერთი, კერო ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც ხელი ჩაიქნია ამ რეგისტრაციის პროცესზე დაკანონებაზე. ნუ ვერ ვაკეთებ, რა გავაკეთო თუ რა. აღარ მიიღირს, ნერვები დამეგლიჯა, ფული დამეხარჯა, დრო სამსახურსო, ნუ ა შეუძლებელი გახდაო ჩემთვის. ამიტომ არის გარკვეული ნაბიჯები გადასადგმელი იმისთვის, რომ ეს პროცესი გამარტივდეს და ერთხელ და საბოლოოდ ამ საკითხს დაისვას წერტილი. ეგიც რა კარგი იქნება ზოგადად. არა მარტო მიწაზე, აი ვთქვათ იგივე სასარგებლო წიაღისეულზე ამდენი მადნები რო, მადნეული რო არის სხვადასხვა
არის კიდევ მაგალითად მარმარილოს საბადოები, თიხის საბადოები, სხვადასხვა წიაღისეული საბადოები, ესეც უნდა გადაეცეს მოსახლეობას საკუთრებაში. შენობა ნაგებობები, რომელიც სახელმწიფო ბალანსზეა და გაპარტახებული არის, ან საერთოდ ჩაკეტილი არის და არაფრად არ გამოიყენება, ესეც უნდა გადაეცეს მოსახლეობას საკუთრებაში. რატო? აი მაგალითად, ხო მიწაზე ვისაუბრეთ, ხო? იგივე თუნდაც შენობა ნაგებობებზე, იქ სასტუმროების გაკეთება შეიძლება, რაღაცა წარმოებების გაკეთება შეიძლება, კერძო ბაღაბაგების, სკოლების გაკეთება შეიძლება, ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება. აი უნიკალური რაიონები გვაქვს თავისი უნიკალური სოფლებით, ხედებით, არაჩვეულებრივი ზოგიერთი სოფელი, ხა მე როდესაც გადაღებას დავდივარ ხოლმე, ისეთი მივარდნილია, მაგრამ ისეთი ლამაზია თავისი განსაკუთრებულობით, ხო? ძალიან ბევრჯერ მიფიქრია, რომ აი აქ ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოვა და ნახავს აქაურს. და რატო არ არის? იმიტომ რომ მისასვლელი გზა არ არის გაკეთებული წესიერად. წყალი არ არის, კანალიზაცია არ არის გაყვანილი. როგორ შეიძლება რომ საქართველოში წყლის პრობლემა იყოს? ძალიან მარტივად, იმიტომ რომ აი რაში ადარდებს ვიღაცა ერთ ჩინოვნიკს მაგალითად, რომელიღაცა კონკრეტული სოფლის საწყალი მოსახლეობა, ეხლა იქნება წყალი თუ არა? აი საგარეჯოში რატომ არ უნდა იყოს წყალი? აი ძალიან მაინტერესებს მთელი საგარეჯო წყალზე დგას. მაგას ვიძახი, რომ ეს დიდი პრობლემა არის, ეს უნდა განკერძოდეს ყველაფერი. იქ მოსახლეობა ფეხზე უნდა დადგეს ფინანსურად, იქით შეეხვეწება ხელისუფლება, რომ რაღაცებში დაგვეხმარება, მაგრამ არ ხდება ეგრე. გითხრათ ძირითადი მიზეზი რატო არ ხდება? თუ ყველაფერი განკერძოდა და სახელმწიფო ბალანსიდან გადავიდა ადგილობრივ მაცხოვრებლებზე და იქ მოსახლეობას ექნება ძირითადი საკუთრება, მაშინ მთავრობაში რომ მოვა, გინდა არსებული გუნდი, გინდა ახალი გუნდი, რომელიმე თავის ახლობელ ბიზნესმენებს რაღა გადაცენ ორლარად და სამლარად სიმბოლურ ფასებში, მაშინ რისთვის გამოდია მთავრობაში? ახლა უკვე პატარა ბავშვი აღარავინ აღარ არის, უკვე 30 წელზე მეტია ეს ქვეყანა დამოუკიდებლად არსებობს და ყველა მნახარა არის კაპიტალიზმი. ეს კეთილი ბაბუები რო არ არსებობენ, ყველა მხო შევიგნეთ. გამოდის რომ დღესდღეობით მოდიან ხელისუფლებაში რომ თავისი პირადი კეთილდღეობა გააუმჯობეს უნდა. ახლა აი ეს ბერკეტი თუ გამოაცალეთ, აღარ გახდება საინტერესო მთავრობაში ყოფნა და ეს ბიზნესმენები დღეს რომლებიც აკომპლექტებენ თქვა ხელისუფლებას და პარლამენტს, ხა პარლამენტში რომ შევიდეთ, იქ მილიონერი მეტია ვიდრე არამილიონერი. რა უნდა და ისინი არასდროს არ გააკეთებენ საქმეს, მე ყოველთვის ამას ვიძახდი და კიდევაც გავიმეორებ. ბატონი რეკრი, ჩვენ გვესმის ბოლო პერიოდში რომ კერძო პირებს სანქციები უწესდებათ და არის მუდმივად საუბარი იმაზე რომ შეიძლება ქვეყანასაც დაუწესდეს სანქციები. მე მაინტერესებს რაზე გავლენას მოახდენს ეს ჩვენს ეკონომიკაზე და აი ყველაზე მეტად ჩვენ რაზეც საუბრობთ ხოლმე, ეს არის სიღარიბეში ცხოვრები, მოსახლეობა, ხო? აი ხალხის ყოველდღიურ ცხოვრებაზე იმოქმედებს თუ არა ამ ფენის ყოველდღიურ ცხოვრებაზე? ვიცი რომ მე მარტივი ენით მიყვარს საუბარი, იმიტომ რომ ხშირად ეკონომისტები ვიკრიბებით კონფერენციებზე და იქ ჩვენი სპეციფიური ტერმინოლოგიით რო არ ვსაუბროთ, თუ ვიღაცა ეს წრება არა სპეციალისტი, კითხვებს მისვავს რომ ეს რას ნიშნავს, ის რას ნიშნავს. და მეც რომ არ დაგისვათ კითხვები მაშინ. ხო და ამიტომ ჩვენ ენაზე გითხარით. ჩვენ ენაზე გეტყვით რა. გაჭირვებულ და ღარიბ მოსახლეობას დიდი არაფერი არ შეეცვლება სანქციებით, იმიტომ რომ აი ხო გაგიგიათ ვანელი და ხონელის ამბავი, ვანელმა ტილი გაატყავაო და ხონელმა უსაყვედურა ერთი ფენა კიდე დაგრჩენიაო გასატყავებელიო. აი ეს ჩვენი ღარიბი მოსახლეობის ამბავი, მეტი რაღა უნდა გაატყავონ ჩვენი ღარიბი მოსახლეობა სადღა დარჩათ გასატყავებელი? ეს ერთი კონკრეტული რაც მინდოდა მეთქო. მეორე, სანქციები ზოგადად რა თქმა უნდა ცუდია, არავის არ სიამოვნებს სანქციები, რატო უნდა ქსიამოვნებდეს რომ სანქცია შემოდიოდეს? თუმცა მე რატომღაც მოლოდინი არ მაქვს რომ აი რაღაც ხალხის წინააღმდეგ რატო უნდა დააწესონ სანქციები? მე რამდენიც ვიცი არ დაწესებულა ჩვენ წინააღმდეგ სანქციები, კონკრეტულ ფიზიკურ პირებს და მათ ოჯახის წევრებს ეხებათ. რა ეს რაღაც 60 ადამიანია და მათი ოჯახის წევრები, დანჩე 3.700.000-ს არ გვეხება როგორც ვიცი და არ ამგონია ამას ჩვენ კონკრეტულ ეკონომიკურ მდგომარეობაზე რამე ნეგატიური ქონდეს. ხა თუ ვიღაცას კონკრეტულად დაუწესეს სანქცია, ეს მისი პირადი პრობლემა არის და ნამდვილად ჩვენ ამითი დიდი არაფერი არ შეგვეცვლება, მინდა თამამად გითხრათ. კი ბატონო, ასევე მაინტერესებს აი ისევ ამ ფენაზე მინდა დაგისვათ კითხვა, სოციალურად დაუცველ ფენაზე, იმიტომ რომ ახლაც აი როდესაც ვისმენ
ქართული ოცნების წინასაარჩევნო დაპირებებს, ხომ? Არავინ არ ამახვილებს ყურადღებას ამ გაჭირვებულ ფენაზე. Და იმ ადამიანებზე, ვისაც დღეს პურის ფული შოვნა ძალიან უჭირს და მართლაც რომ არსებობისთვის იბრძვიან. Და თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ საერთოდ იციან, რომ გაჭირვებული ხალხი არსებობს? Მე მგონია, რომ იციან, იცი. საიდან, კარგ მანქანაში ჯდებიან დილით. Მაგრამ არის ოფისში მიდიან. კარგი შემოსავალი აქვს. საღამოს იგივე კაი მანქანით ძალიან მაგარ საკუთარ სახლში მიდიან, რომელსაც დაცვა აქვს და ცალკე იზოლირებულ უბანში არის. სად უნდა ნახოს ის გაჭირვებული? ან შეიძლება 1-2 დაინახოს რომ მიდით ესკორტით, ვიღაცა ერთი ადამიანი ხელგამოძვლილი გზასთან არის, ის თუ არ მოაცილეს, აი, სად ნახულობენ? ა მეორე მხრივ კიდე აიღეთ, თუ გინდათ, აი მაგალითად კონკრეტულ მაგალითს მოგიყვანთ, თვითონ აი ვაკეო, ხო, თვითონ ყველაზე წარმატებული უბანი, აი ერთი ხილბოსტანის მაღაზია არის, ერთი კახელი კარგი ადამიანია, ტარიელი ქვია, აი ამუშავებს ამ ხილბოსტანის მაღაზიას და რო შეხვიდეთ მასთან, გადავსებული აქვს რბეული ნისიებით, იმიტომ რომ არა აქვს ადამიანს ყოველ დღე, თუნდაც იმ შენ ყველაზე ელიტარულ ვაკეში შესაძლებლობა რომ კი და ახლა რო აიღოს პროდუქცია ნაღდი ანგარიშ წორებით. ამიტომ მეუბნება რა, იცი რა, აი ველოდები შემოსავალს თუ ის ბოლომდე მადროვე, ან რაღაც პერიოდი მადროვე და სახში მინდა პროდუქტი წავიღო, რომ ოჯახის წევრებს ვაჭამო. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, ვთქვათ, რამდენად უარესი მდგომარეობა ვარკეთილში ან ვაზის უბანში. ხო წარმოგიდგენიათ? კარგით, ახლა ვარკეთილ და ვაზის უბანს დავანებოთ თავი და ვთქვათ, სადმე აი ქუთაისის რომელიმე რაიონში ან ფოთში, იქაც ხომ ძამძიმე მდგომარეობა, ამიტომ ასე ერთი ხელის მოსმის თქვა, რომ ვთქვათ, იციან, არ მგონია რომ რაღაცა ან არიციან, ან სათანადოდ ვერაფასებენ, დრო. ყველა უყურებს ცხოვრებას საკუთარი სახლის ფანჯრიდან. როცა შენი სახლი კარგია და შენ წინ ასევე კარგი სახლია, შენი ფანჯრები რო იღებო, ასევე კარგ სახლს უყურებს. ეს ადამიანები ხშირ შემთხვევაში ვერ ხვდებიან. ეს ერთი მომენტი. მეორე, სამწუხაროდ საქართველოში არ არის საშუალო ფენა. ის ძალიან პატარაა. აღარ არსებობს, იცით, მოისპოთო, რომ საქართველოში ძალიან დიდი რაოდენობით იყო საშუალო ფენა. ხო, წინათ ეს იყო ყველა მთავარი პრობლემა. მე ვარ 90-იან წლებში გაზრდილი. და მიუხედავად იმის, რომ ბავშვი ვიყავი, ძალიან კარგად მახსოვს, რომ თითქმის ჩემს ირგვლივ ყველა საშუალო ოჯახის ფენა იყო. კი ბატონო, და ეს დაინგრა ზუსტად. კი ბატონო, უფრო მეტად არ გახსოვებათ ეს დრო? კი ბატონო, მეც მახსოვს, მაგრამ ეს აი ზუსტად 90-იანში დაინგრა ეს საშუალო ფენა და დღეს რა. მიუხედავად იმის, ირაკლი, რომ ძალიან გაჭირვება იყო ქვეყანაში, არ იყო შუქი, ნუ ხშირად და ნუ ძალიან, ნუ ახლა ყველამ კარგად იცის რომ არ აღხსნა როგორი იყო 90-იანი წლები, თუმცა მე ვფიქრობ რომ ყველაზე კარგი იყო. და აი ნახეთ, ვერავინ შემედავება ამაში იმ კუთხით, რომ აი იცით რა, ამდენი მკვლელობაც არ ხდებოდა, ამდენი უბედურებაც არ იყო, აი ძალიან სხვა დრო იყო და სხვა კატეგორიის ხალხიც იყო და აი სწორედ ეს საშუალო ფენა. არა, ის უშუქო 90-იანი ნამდვილად არ გვინდა. კი, რა თქმა უნდა, არ გვინდა, მაგრამ მართლა ძალიან კარგი პერიოდი იყო. ნახეთ, აი მე მეორე მხრივ შემოგიტრიალე. ხომ იყო საშუალო ფენა ქვეყანაში? მაშინ დაინგრა და განადგურდა ზუსტად ის საშუალო ფერა იმ 90-იანში, რაც მანამდე იყო წლების მანძილზე დაგროვილი კაპიტალი ადამიანებს გაუქრეს ამ უღეს ჯიბიდან ფაქტიურად. ახლა ნახეთ, მე გეტყვით, ხშირ შემთხვევაში, ეს მარტივი ადამიანური ტერმინებით რო ვთქვა და არა ეკონომიკურით, ხშირ შემთხვევაში ამბობენ, რომ აი თქვენ საუბრობთ სიგარებს და გახვალ და სავსეა რესტორნები ხალხით, დადიან საოცარი მანქანები, მაღაზიებში უძვირფასესი პროდუქცია იყიდება, აბა რა გაჭირვება მაშინ ქვეყანაში? აი ზუსტად ეს არის პრობლემა, რომ ქვეყანაში არის ძირითადად ორი კატეგორიის ადამიანები. ერთი კატეგორია არის უკიდურესად ღარიბი, ხოლო მეორე არის უკიდურესად მდიდარი ადამიანები. ამ მდიდარ ადამიანებს საერთოდ ფასზე არ იყურებიან, რაღაცა მოუნდათ იღებენ, მიდიან და ყიდულობენ. არა ინტერესს რა აღირს, უბრალოდ იცის რომ მაინც იყიდის და ამიტომ ყველაფერი აქვს, დოვლათი აქვს, კარგი აქვს და ამას უყურებს მოსახლეობის ის ნაწილი, რომელსაც არამც თუ ყველაფრის აღება, ელემენტარული იმას ფიქრობს, აი დღეს რო ხორცი ვიყიდო, ხვალ თქვა თუ დამრჩება ფული იმისთვის, რომ ბრინჯი ვიყიდო და კარტოფილი ვიყიდო, რომ გარნიერად კიდე გამოვიყენო და აი ყველაფერს რო თვლისთვის განმავლობაში და ხშირ შემთხვევაში რაღაცეებზე უარის თქმა უწევს ელემენტარულზე. მე არ მაქვს საუბარი, რომ ეს ადამიანები
რაღაცა სეიშელის კუნძულებზე დასვენებაზე ამბობენ უორს. საჭმელ საკვე პროდუქტზე და ტანსაცმელზე ამბობს ხშირად ადამიანი უორს. და მით უმეტეს დღევანდელ გაძვირებულ ფასებში. ჩვენ ვხვდებით ხო რამდენად უფრო ძვირიღის პროდუქცია მაღაზიებში, ვიდრე თუნდაც მარტივად 5 წლის წინ. აქედან გამომდინარეა ეს პრობლემატიკა, მარტო ის კი არ არის, აი აიღებენ ერთიან რიცხვს, ეკონომიკური ტერმინების გამოყენება თითქოს ლამაზად შეუძლია, თითქმია რომ გვაქვს სახელმწიფოში 10%-იანი ეკონომიკური ზრდა. კარგი, გაქვს 10%-იანი ეკონომიკური ზრდა, მაგრამ როგორ გაქვს? როდესაც მოსახლეობის უმეტესობა საერთოდ არ შეხებია ეს ეკონომიკური ზრდა და პირიქით ფასები გაუძვირდა და გაუარეს და საცხოვრებელი მდგომარეობა და რაღაცა ერთ მუჭ ადამიანებს კი ეკონომიკური ზრდა კი არა ეკონომიკური აფეთქება აქვთ, ხელაფული აქვთ და ხელადოულად. აი ეს არის მთავარი პრობლემა. სახელმწიფოს როლი ამაში არასწორად არის საქართველოში აღქმული. ნორმალურ სიტუაციაში სახელმწიფო უნდა აძლევდეს თანაბარ შესაძლებლობებს ბიზნეს და მოქალაქეებს იმისთვის, რომ ყველამ შეძლოს თავისი ნიჭისა და უნარების მის და მისი ოჯახის სასიკეთოდ გამოყენებისთვის. სამწუხაროდ ჩვენთან ეს არ ხდება. პირიქით ვისაც უფრო დიდი კაპიტალი აქვს, მისი ხელშეწყობა მიდის. ამ დროს ღარიბები კიდევ უფრო ღარიბდებიან. და მაინტერესებს ასევე კიდევ ელოდებით თუ არა ფასების მომატებას. ახლა არის უკვე შემოდგომა, ხო? ეკონომისტები ყოველთვის იძახით ხოლმე და ვარაუდობთ, რომ აი ზამთრისთვის უფრო მეტად გაიზრდება გვიანი შემოდგომიდან ზამთრისთვის. 14 წელია ჟურნალისტი ვარ და ყოველთვის ასეთ პროგნოზებს აკეთებთ ხოლმე. აბა მოდით ადამიანურ ენაზე ვთქვათ, რატო იზრდება ზამთრისთვის ფასები? როგორ გონიათ? რატომ უნდა ველოდოთ ფასების გაძვირებას ისე? იმიტომ რომ აგვისტოში იმდენი KP და პურმარილი არ იშლება როგორც იანვარში. ყველას უნდა რომ უფრო გაშალოს ახალი წელი, შობა. ჩვენ ხო თან ბევრი შობა ახალი წელის სუფრის გაშლა გვიყვარს. 25-ში ვშლით სუფრას. 1 იანვარს ახალწელს ვშლით. 2 იანვარს ბედობაზე ვშლით. 7 იანვარს ვშლით შობაზე ახალი სტილით. 14 იანვარს ძველით ახალწელს ვშლით შობა ძველით ახალწელზე სუფრას. ანუ ეს თან ეს არის მასიურად. ყველას უნდა ღარიბი ხარ თუ მდიდარი, იმ ღარიბსაც უნდა რომ სუფრა გაშალოს და თავის სამეგობრო სანათესაო წრეს და ერთად აღნიშნოს. აი მარტივი ენით რო გითხრათ, ეს იწვევს პროდუქტებზე გაძვირების ფასების გაძვირებას. და ყველაფერს ამ ეკონომიკურ ტერმინებს და აი ამ რაღაცა პროგნოზებს და პროცენტებს სინამდვილეში ქვემოთ უდევს ძალიან მარტივი ადამიანური გადაწყვეტილებები. მათ შორის ფასების ზრდასაც, ინფლაციასაც. ინფლაცია მაგალითად სინამდვილეში ნიშნავს ხალხის გატყავებას, უბრალოდ ფასების ზრდა არის, მეტი არაფერი. ხო. და ასევე მე მინდა გადახვიდეთ ამ თემას, როდესაც დაამთავრებთ ჯანდაცვის თემაზე. ჯანდაცვის მე რო სამწუხაროდ ეკონომისტი ვარ და ექიმი არა ვარ. გასაგებია, თუმცა ფასები მაინტერესებს ჯანდაცვის სექტორში. ისევ გაიზარდა მედიკამენტებზე ფასები, ისევ გაიზარდა და ვერაფრით ვერ კონტროლდება ეს ფარმაცევტული. როგორ ვერ კონტროლდება? ეგენი აკონტროლებენ იგი სახელმწიფოს. აბა გაბედე და შემოიტანე მაგენის გარეშე პრეპარატები. შეიძლება ვეღარ გაიგვიძო მეორე დღეს. თორე რა უნდა მაგას? ხალხი თურქეთში გადადის და იქ იყიდულობენ წამალს და შემოაქვთ რომ ფულის ეკონომია გააკეთონ, დაზოგონ სახსრებით. რა ძალიან ძვირიღის მედიკამენტები. ეგ ხო ყველამიც რა თუნდა ამას დიდი სპეციალისტი. აი მაგალითად ავიღეთ, არ დავასახელებ სპეციალურად, არ მინდა რეკლამა გამომივიდეს, ერთი კონკრეტული წამალი ავიღოთ, აწნევის ან გულის, არ აქვს მნიშვნელობა. ეს მედიკამენტი გავიგოთ რაღირს თურქეთში, სომხეთში. აზერბაიჯანში აბსოლუტურად დიცხოვას მოგცემს. ხო, ეგრეა. და ნუ ღარით ისარგებლობენ, რომ თუ შენ ქრონიკული დაავადებული ხარ და ძალიან ძვირიღი შენი მედიკამენტები, ხო, ნუ გააქვს იმისი мотиваცია, რომ ან შენ ახლობელს თხოვო, რომ გადავიდეს თურქეთში, ეს ხო ტრანსპორტირება დროა, გზაში რომა, ყველაფერი რაღაც პროდუქცია იყიდო შენთვის, ამალი გადმოიტანოს, მაგრამ იმ წამსვე რო გჭირდება თურქეთში ხوارწახვალ. იმისთვის, რომ ძინავის დამარეგულირებელი წამალი იყიდო, ან თქვა გულძმარვისა წინააღმდეგო პრეპარატები იყო, ხო? ჩადიხარ და აფთიაქში გიწევს 5 მაგი და 10 მაგი ფასების გადახდა. აი ეს არის ამისი მარტივი მაგალითი. როცა ვიძახი, რომ კონკურენცია არ არის ქვეყანაში, კონკურენცია რაღაცა საერთაშორისო ლამაზი სიტყვა კი არ არის. კონკურენცია იმას ნიშნავს, რომ აი მარტივ ენაზე რო აუხსნო მოსახლეობას,
ჩემი ლუკმა და მაგაში შენ ცხვირი არ ჩაყო და ყველა საქართველოში მე უნდა მომიტანოს ფული აი ეს მაში ბაღბაღდევი რო არის ცისკარაში წყაროს რო აძლევს და არავის რო არ აძლევს დალევის უფლებს ახლა ეგეთი სიტუაცია ჩვენ ეკონომიკაში რამოდენიმე მსხვილი ბიზნეს ჯგუფი ზის აი ამ ძირითად ბიზნესებზე და სხვას არავის არ აძლევს შესაძლებლობას რომ ბაზარზე შემოვიდეს და იაფი პროდუქცია შემოვიდეს ამიტომაც არის რომ საწვავიც მედიკამენტებიც გინდაც ტელეკომუნიკაცია, ინტერნეტი, ასე შემდეგ, ყველაფერი ჩვენთან ღირს ძვირი. რატო უნდა ღირდეს მაგალითად ელექტროენერგია და ინტერნეტი საქართველოში უფრო ძვირი ვიდრე მაგალითად ირლანდიაში. ირლანდიელებს უფრო მდიდრები ვართ, უფრო დიდი გადახდის უნარიანობა აქვს ჩვენ მოსახლეობას. თუ ეგრე რატო გარბის მაშინ ხალხი ევროპაში აქედან? იქიდან რატო არ გამორბიან ჩვენთან თუ ჩვენ უფრო წარმატებული და მდიდარი ქვეყანა ვართ? ეს ძალიან მარტივი სქემა არის, ან უმარტივეს მაგალითს მოგიყვანთ ახლა ევროპა ვახსენეთ. ყველას ყავს სახლობელი ევროპაში საქართველოდან წასული. ყველას. ევროპაშიც და ეს ხალხო გვირეკავს. თურქეთში კიდე. კი ბატონო, აი ევროპა სპეციალურად მომყავს მაგალითად, იმიტომ რომ ევროპა შეძლებულია და მდიდარი არის. ეს ხალხო გვირეკავს გველაპარაკება, კითხულობს ჩვენს კითხულობთ. ჩამოდიან აქ პერიოდულად, ათესავების და მეგობრების სანახავად, მე ისევ ხომ მიდიან, გაოგნებულები მიდიან აქედან. ეს რაფასები არის. ევროპაში და შეერთებულ შტატებში არ არის ესეთი ფასები როგორც ჩვენთან. ხორცი საქართველოში რა როგორ უნდა ღირდეს უფრო ძვირი ვიდრე ამერიკაში, მე აი არ წარმომიდგენია. ჯერ ინტერნეტში დაბა ხოლმე ვიდეოები, აი რა იყიდა 50 ევროთ ევროპაში და ანალოგიურად საქართველოში, ხო? არის მკვეთრის ხაობა ფასების კუთხით და მე რას ვარ ხვდები, იცით ირაკლი, რომ გასაგებია ისდება ეს ფასები, მაგრამ ამ ხალხს არც ხელფასი ესდება, არც პენსია, ანუ შემოსავალი არ ესდებათ. არა, არა, პირიქით უფრო. აი ხა ჩვენ ხო საუბრობდით ხო რიგით მოქალაქეებზე, რა ქნას პენსიონერმა? აი წარმოიდგინეთ ახლა და ბევრია ასეთი პენსიონერი, რომელსაც ვერ ეხმარებიან შვილები, ზოგი პენსიონერის შვილს უფრო მეტად უჭერს ვიდრე თვითონ პენსიონერს ვერ ეხმარებიან და როგორ უნდა იცხოვროს ამ პენსიონერმა თავისი 350 ლარით თუ 400 ლარით თვიდან თვემდე წამლებით შეიძინოს, საჭმელი შეიძინოს, გადასახადებით გადაიხადოს. ნახეთ აქ ესეც დასაყოფი არის რა კატეგორიებად. პირველ რიგში აი რითაც დავიწყე საუბარი თქვენთან ეთერში ის თემა მინდა გაგახსენოთ. მე მგონია რომ ის სუბსიდირებას თემა არასწორია, სახელმწიფოს მთავარი ფუნქცია არის ინფრასტრუქტურის დაფინანსება, პირობების შექმნა და გარდა ამისა მოსახლეობის იმ კატეგორიის დაფინანსება და ხელშეწყობა ფინანსურად, ვისაც არ შეუძლია საკუთარი თავის რჩენა. ეს არის პირველ რიგში რა თქმა უნდა პენსიონერები, განსაკუთრებულ საჭიროების მქონე ადამიანები, ჩვენთან რატომღაც შიშემო პირებს უწოდებენ, არო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, ესენი არ არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, აფერ შეზღუდული მანდ არ აქვთ, ხშირ შემთხვევაში ჩვენ გვჯობნიან ბევრ სხვა რაღაცაში. ესენი არიან განსაკუთრებული საჭიროების მქონე ადამიანები, ასევე შემწეობა მოკლებული მოზარდები და სხვა ის კატეგორიები, ვინც საჭიროებს დახმარებას. აი ამათზე უნდა გახდეს ბიუჯეტის დანახარჯების ფოკუსირება. ერთი კატეგორია ეს უნდა იყოს, მეორე კი ინფრასტრუქტურული პროექტები. ანუ სანამ ასეთი სტილით არ წავალთ და სახელმწიფო პრიორიტეტი ის კი არ იქნება თავის ახლობელ ბიზნესმენებს როგორ ვაშოვნინო კიდე უფრო დიდი ფული. არამედ პირიქით გაჭირვებულ ფენებზე იქნება ხელშეწყობა დახმარება პრიორიტეტი. მანამდე ძალიან გაგვიჭირდება სწორი აქცენტების გაკეთება სიღარიბესთან ბრძოლაში. კი ბატონო, და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ ირაკლი, რაში ხედავთ გამოსავალს და რას მიმართავთ ხელისუფლებას? ხელისუფლებას მე არაფერს არ მიუმართავ, ახლა აზრი არ აქვს არაფერზე ხელისუფლების მიმართვის, კი იმიტომ საქართველოს ხელისუფლებები ისე იცვლება, რომ სამწუხაროდ ჩვეულებრივ ადამიანზე დიდად არ ზრუნავენ და ამიტომ უფრო თითოეულ ჩვენთანს მიმართავდი, ვეთყოდი რომ საკუთარ თავს უნდა მივხედოთ. ნუ ღარ ველოდებით ვიღაცა მესიის მოსვლას, რომელიც საქართველოს გადაარჩენს და ის ერთი ეროვნული კაც არ არის ხო ხედავთ? გონია ერთზე ვიფიქრეთ ეროვნულია და აღმოჩნდა რომ ჩაულებრივი ადამიანია თავისი მოკდავ ინტერესებით, მეორეზე ვიფიქრეთ ისიც ადამიანი აღმოჩნდა, მესამეზეც და გულდაწყვეტა ექნება ჩვენ მოსახლეობას ყოველთვის. ჩვენ და ვიცოდეთ რომ ჩვენის თავის პატრონები ვართ ჩვენ და ნებისმიერ ხელისუფლებას არ აქვს მნიშვნელობა თუ ვინ იქნება ეს. ყოველთვის ჩვენ უნდა მოვთხოვოთ პასუხი, რომ
თავის კონტროლი შეეძლოთ და რაღაც ზედმეტები არ გააკეთოთ. კახველებმა იცით, თავ კონტროლი გაუწიო რა. Да, это сачиро, пирда пир марту я интро вткат. Спасибо, რომ იყავით ჩვენი გადაცემაში. Мари, მადლობთ მობრძანებისთვის. ეკონომისტი ირაკლი მურცხოვაძე იყო გადაცემა სოციალური თემატიკის სტუმარი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ირაკლის მობრძანებისთვის. გმადლობთ, რომ გვისმენთ, გვიყურებთ ობიექტივზე. Მე ჟურნალისტი ნათია მაზანაშვილი ვარ. ნახვამდის.